უკვე ორი დღეა შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში შპს ელიტა ბურჯში სამი სატვირთო მანქანის რეფორმა ვერ ხერხდება. მანქანები ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ალექსანდრე რონჟესმა ელიტა ბურჯისგან 30 ივნის შეიძინა. როგორც ბურჯის სატრანსპორტო განყოფილების უფროსმა განაცხადა, შეფერხება ხელოვნურადაა შექმნილი, ამას კატეგორიულად უარყოფს მომსახურების სააგენტოს თბილისის სამმართველოს უფროსი. მომედით ყველა პროცედურის გავლის შემდეგ გადასაფორმებლად. მე ვარ ელიტა ბურჯის წარმომადგენელი, მინდობილობა ხელზე მაქვს და გვითხრეს, რომ შეფერხება არის იურიდიულ პირებზე, გადაფორმებაზე. ეჭვი მაქვს, რომ ეს ხდება იმის შემდეგ, რაც ნახეს ელიტა ბურჯის კუთვნილი მანქანები. ვერ ვაკეთებ ვერანაირ იურიდიულ პროცესს იურიდიულ პირებთან დაკავშირებით და ეს ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ ხვალ დილისთვის, ანუ ორი დღის მასშტაბით მომხდარა ამ ფარმაზის აღმოფხვრა და ხვალ დილისთვის ალბათ ყველაფერი წესში შეიქმნება და ჩვეულებრივად მოემსახურება.